მოგესალმებით მეგობრებო. დღეს უკვე გადავიღებ მესამე ვლოგს, რომელიც არ ჩამიგდია და დავალებულ ამას არ ჩავაგდებ. მაგრამ ცოტა ხნის წინ გავიღვიძე. ეხა მოვიმზადე. დაყირვებული რო ვარ, სონია ენჯელის მრგელია. ცოტა ხნის წინ მოვიმზადე და ეხა გავალ. ძალიან ცოტა ხნით გავივლი, ერთი 15 წუთი კრუგს დავარტყავ. ნუ კაროჩე რა, ძალიან ცოტა ხნით გავივლი. ხვლიკი. წინ არის ულამაზესი ხეები ამ გაყოლებაზე, მაგრამ მერე არის მთავარი ქუჩა რა. და სახლები და რაღაცები ნაკლებად არიან, აქ ნახევარი ყოველი სახლებია და უკან აი ისეთი კაი სახლებია. აი არ ვიცი რა, მაგრამ ზოგს არ აქვს ძალიან კაი სახლი. მაგრამ მე ვინ ვარ რომ მე გავუკითხო როგორი სახლი აქვს. სახლი აქვს თქვენ. ეხა ამას უყურეთ. ეს სახლი მოსწონს ნათიას ყველაზე მეტად. აი ხო. ესე რომ მიხვალ გარაჟთან, всё, აღარ, ანუ ესაა შესასვლელი და სადღაც აქ არის სახლი. სახლი არ ჩანს. დღეს მთლიანი დღის ვლოგი გადავიღო, რას არ ვაკეთებ მთელი დღე, ლიტერალი არაფერს არ ვაკეთებ და ეხა მაგიტომ გამოვედი, რომ სანამ დაცხება თქო, გავივლი მეთქი. ეხა რეალურად მანქანის გზაზე ვიარე ამდენი ხანი და ეხა უნდა გადავიდე აქ. ნახეთ ავტობუსი. მაგარი ბანძი ავტობუსები ყავთ ოღონდ. აი ეს არის ავტობუსის გაჩერება. და რამდენ ხანში დადის ალბათ 30 წუთში ერთხელ. არ ვიცი სადამდე ჩავუყვები ამას, მაგრამ ეხა ვუსმენ მუხამბას და ძალიან უხდება ამ ყველაფერს და ამ ყველაფერს არა, წეღან უხდებოდა. სექტემბრიდან აქ აღარ ვარ და სექტემბერში აქ როგორ ვიქნები უკვე წყინს, ანუ ეხა ვუყურეთ მე ნათიამ და ნიკამ პატარა პრინცი. ეხა ვუყურეთ პატარა პრინცს. ბოდიში. უნდა ვითამაშო ჭადრაკი. ვაიმე გუშინ ნერვი ამაწყდა ხალხო. მოვინდომე რომ ერთ დღეში მეთქი საუკეთესო უნდა გავხდე ჭადრაკში თქო. 24 ჯერ ვითამაშე და ალბათ 6 ჯერ მოვიგე აქედან, ალბათ 4 ჯერ პროსტა დამნებდნენ, ნუ არ ვიცი რა. ხო სახლში ყინავს, ოღონდ იმენა ყინავს, აი. ანუ ძალიან აზრი არა. მოგესალმებით, 7 საათია. მე დღეს აღარ ვითამაშებ ალბათ ჭადრაკს. ესე დამთავრდა ჩემი დღევანდელი დღე, როგორც ხედავთ, იყო აღსავსე კრეატიულობით..